სალამით მეგობრებო, მე ვარ მის ლაშა და დღეს დაგიბრუნდით შემდეგი ვიდეოთი. მეგობრებო და რა მინდა რომ ვთქვა. მოკლედ, ის არის რა ქვია, წინა ვიდეომ ვერ მოაგროვა ბევრი ნახვები და ვაფშე ლაიქებიც ვერ მოაგროვა ბევრი, ესე რომ იმედია ეს ვიდეო მაინც მოაგროვებს რაღაცა ლაიქებს და მოკლედ ქარპარკინგი ძალიან მოგწონთ თქვენ. გადავიღებ და დღეს გვექნება ბიზნესმენის ცხოვრება რა, მოკლედ ახლა დაგანახებთ. ეს არის ჩემი კაფე. ხო. ნუ ჯერ არა, ისა იყვნენ ხალხი რა, ახლა დაკეტილია. ხო რა. ასე რომ რა ვიცი რა, მოკლედ იმედია მოგეწონება, ძალიან ბევრი რამე გადაგვხდება ამ სერიალში, რუბრიკაში, ესე რომ დავждეთ. მოკლედ, ესე გავასწოროთ ეკრანი. ესე ჩავუდგეთ, ესე წავიდეთ ახლა ძალიან სასწრაფოდ ქალაქას. მოდი ცოტა ხმას ჩავწევ, რომ ჩემი ხმა ისმოდეს. იმედია მოდი ეს ვიდეო ავიდეს 10 ლაიქზე რა. ანუ 10 ლაიქს ვერ მოვახდენთ, 5 ლაიქზე მაინც ავიდეს ეს ვიდეო. ნუ ქარ-პარკინგს ძალიან ბევრი ნახვები აქვს, ესე რომ ჩემი აზრით ავბა. აუცილებლად გავიბრუნდებით ჩემ სახლში, რომელსაც დაგანახებთ. აქ, ნუ ახალი ჩამოსული ვარ, ახალი გახსნილი მაქვს ეს ისიც, ქალაქიც არ ვიცი კარგად, გზები რაღაცა რამე რომე. უბრალოდ ახლა დაგანახებთ ჩემ სახლის მისამართს, სად ვცხოვრობ, როგორ ვცხოვრობ, რანაირი სახლი მაქვს, შეგახედებთ და გამოვალ. ხო, მე მგონი სწორად მივდივარ იმ სახლის. კი, არა, ბიჭო. რაღაცა გზა მოევიდა ძმაო მე. ერთი წუთი. აი აქ არის, აქ არის ბიჭო, ამადა გზა ვიცი ბიჭო, ანუ ახალი რო ჩამოსული ვარ, მიჭირს რა. ხო და იმედია, რა ვიცი ახლა ნუ Brawl Stars-ის გადაღებას ვეღარ დაგვპირდები, რადგანაც გამოხმაურება ბევრი არა აქვს, ისე რომ ქარ-პარკინგს ვერ გადავიღებ, ახალ რუბრიკაზეც რაიმეს შემოვიტან, ესე რომ ყველამ დაალაიქეთ, 50 გამომწერზე გავათამაშებ რაღაცას, კომიუნიტიზე მიგევს, ანუ პოსტი მაქვს, ასე რომ იმას გავათამაშებ. ხო, მეტად კარგი ტოლოზები აქვს საკმაოდ. ლამაზი მანქანა არის თან, 55,000 დოლარი დამიხდა ეს მანქანა. ქარ-პარკინგის სახით 25 მილიონი. ეს დავატოვო ახლა შემიხვიდე მაინც. რა ძალიან რეალითი არ იქნება რა ეს ისა რა. მოკლედ, დაგანახებთ ახლა ამ სერიაში. ასევე მყავს ჩემი და, რომელიც უნდა ჩამოვიყვანო ამ ქალაქში და ავაპირებ ამ ქალაქში ცხოვრებას, რადგანაც ძალიან მომწონს ეს ქალაქი. ერთი წუთით მეგობრებო, რაღაც დამავიწყდა. ხო, გავაგრძელოთ. ასევე მეგობრებო, აი აქ არის ჩემი სახლი, ასეთი გადასახვები მაქვს. ნაძვები, თემები. სწრაფად წავიდეთ, სწრაფად უცებ რომ გავერბინოთ. ნაყიდი მაქვსო, ვერ ვიტყვი, მაგრამ ნუ ამ სახლის ყიდვას ვაპირებ რა. და აქ ვიცხოვრებ, თუ რამე ბიზნესიცა მაქვს აქ გახსნილი. ხო რა, ნუ ახლა ჯერ არ ვიშვებე შიგნით, რადგანაც არა მაქვს ნაყიდი. მაგრამ ესეთი სახლი მაქვს რა, აქედან შეგიძლიათ განახოთ პრინციპში. აი აქ არის ფასი, ნახავთ. ნუ ეს 5 დოლარი ღირს თამაშის ფასი, თორე ესე 100,000 დოლარად ფასდება ეს ბინა. ხო. ესე რომ, კაროჩე, ახლა დავქოქოთ, ესე წავიდეთ რა. კიდე რა მინდა რომ განახოთ რა, ის ბიზნესი ნახეთ, კაი. ასევე განახებთ ახლა მე თქვენ იმას, რა ქვია. ერთ ადგილს რა, სადაც ეხლა ვცხოვრობ ამჟამად. არა, ამჟამად რა, ანუ ეხლა სადაც ვცხოვრობ რა ამ წამს. სახლი ვიქირავე, სანამ ამ სახლს ვიყიდებ, იქ ვცხოვრობ რა. ამ სახლის გზა ვიცი მე მგონი. ვნახოთ აბა, თუ მივაგნებ. იმედია მივაგნებ ახლა და აი ჩემი GPS-იც გამოყენებ, რომელიც მანქანაში მაქვს ჩამონტაჟებული, არ მომიწევს. ხო. და დააკომენტარეთ ეს სერიალი გავაგრძელო თუ არა და თუ იტყვით გააგრძელეო, გავაგრძელებ და არას თუ გზაზეც მიდივარ. პროცესზე არ მინდა ეხლა ვიარო და კი ჯარიმებს აქ არავინ არ გამომიწევს, რადგანაც ბიზნესმენი ვარ. მაგრამ რო გამომიწევენ, მერე კაცო სად წავდივარ? კიდე ქარ-პარკინგზე ბევრ იმას მოხვდავ რა, რას ქვია იმას? სერიებს, ესე რომ. Which we like to like. ესე რომ. რა ვიცი, ნუ რა თქმა უნდა გზამია, ვიცი ჩემი სახლის, ნუ ამ სახლის, ამჯერად ამ სახლის, მაგრამ რა თქმა უნდა ამ ბანძობა სახლიდან გადავალ აუცილებლად იმ უმაგრეს ვილაში და მანამდე აქ ვიცხოვრებ. აი ესე. მოდი მივაყენოთ ამ რაღაცას დამშვილოს უნდა იცით ხოლმე აუცილებლად. ნუ ეს არა უშავს, მოდი გადივიჭუქ. ესე. ხო, აი ეგ ეს არის ჩემი სახლი, ძალიან დებილობა სახლი არის, ვიცი, მაგრამ აუცილებლად ისე რომ ვთქვათ, ესე გავაკეთებ, რომ ამ სახლში აღარ ვიცხოვრო და მალე ვიყიდო ის სახლი რა. ხო, აბა შემდეგ ეპიზოდში უკვე ვიყიდი, არ ვიცი, ნუ ვნახოთ აბა როგორი ლაიქები ექნება. ეს იყო ჩემი ისა. ახლა ჩემ დას ჩამოვყარ ალბათ შემდეგ ეპიზოდში, არ ვიცი. ნუ რაღაცას გავაკეთებ რა, რა თქმა უნდა. და ბენზინის ცოტა მინდა ცოტა ხნის წინ ჩავასხი რა და. ბიჭო, მოდი ახლა ბიჭო. წავალ რა ერთი ბიჭო მაგის ერთი. ამ მეტი არ მინდა ბიჭო, ნუ ბიჭო მართლა მანქანა რა. აე ბიჭო გადით რა ჩავაჭერ დას და წავალ. უცებ ტელეფონი ავიღე, გადი, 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 გადი. როში არა ძმა, როში. ხო. ახლა აქ პორტიუზე მომიწევს მთლიანი გზა სიარული. ხო და მოკლედ დღეს ესეთი ეპიზოდი გვაქვს რა, უბრალოდ ვიართ ესე თარმე ქალაქს რო ათვალილებ და ვსწავლობ ნელ-ნელა გზებს. მე შევიმეოროთ რომ მე აქ ბენზინკოლონკაზე ბარემ ვართ. და ბარემ აქვე დავასრულებ ამ ვიდეოს. და თუ ამ ვიდეოს ექნება მინიმუმ 100 ან 200-ზე მეტი ნახვა და ექნება 5 ან 10 ლაიქი და აუ ძალიან მალე გავალთ 50 გამომწერზე, დაიდება თან 50 გამომწერის სპეშიალ ვიდეო, რომელიც მოფიქრებული მაქვს, ესე რომ, ნუ ძალიან ბოლომდე არ მაქვს მოფიქრებული, მაგრამ მოფიქრებული მაქვს რა ნაწილობრივ. ესე რომ ვთქვათ, და ნუ ეყოფა მეტი აღარ უნდა. ესე 106 დოლარიო ბიჭო, ანუ ბიზნესმენი რო არ იყო და ბომჟი იყო. ხო დაგერხი ამ ქალაქში. და ნუ ჩვენ არ გვადარდებს, არასდროს იმედი არ ვიქნებით ბომჟი. ესე ფრთხილად შევიდეთ. ოპ, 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 დისპლეის რა თქმა უნდა, წაგავკიდე ეს ტოლს და ესეთი ლამაზი მანქანით დაგამშვიდობებით, მინდა წინა არ გავკაცე ძალიან ესე. ესე მივაყენოთ ამ ბენზინკოლონკაზე ბარემ და გადმოვიდეთ და აი ეს იყო მოკლედ გასწორდით. ეს იყო მოკლედ ჩვენი პირველი ეპიზოდი. განახეთ ჩემი სახლი, ჩემი საყიდელი სახლი, ესე რომ ვთქვათ. განახეთ ჩემი საბიზნესი. გაგეცანით და რა ვიცი რა. შემდეგ ეპიზოდზე რა თქმა უნდა, უფრო მაგარი გამოვა, ესე ვთქვათ, ეს არც ისე დიდხნიანი გამოსვლა და რა ვიცი რა, თუ მოგვაგებთ 100 ან 200-ზე მეტ ნახვას, იმედია მალე ავალთ 50 გამომწერზე და კიდევ ერთხელ გემშვიდობებით, ნუ რა არ დაგმშვიდობებით, მაგრამ ხო რა, მოკლედ, კარგად 5 ან 10 ლაიქი მოვაგროვოთ ამ ვიდეოზე, იმედია რა თქმა უნდა და აბა ჰე და აბა ჰო.